საბოლოო წლებში რკინიგზის მიერ ტრანზიტით გადაზიდული ტვირთების რაოდენობა ისევე უკონტროლოდ მოძრაობს ფსკერისკენ, როგორც ეს ვაგონი დანიშნულების ადგილისკენ. განსხვავება ისაა, რომ ვაგონის მიმართულება სწორია. ბოლო 10 წლის განმავლობაში ტვირთების რაოდენობა, რომელიც რკინიგზამ ტრანზიტით გადაზიდა, 58%-ით შემცირდა. 2010 წელს 13 მილიონი იყო ხოლო ტრანზიტი. Ხო, საქართველოს რკინიგზის ტრანზიტი. Ay როგორი მდგომარეობა, აი ნახეთ, ჩამოდის და დღეს არის 5.6 მილიონი ტონა. 58%-ით არის შემცირებული, აი ამ ორმაჩვენებელს რო შევადარებთ ერთმანეთს. ხო, 2020 წლის განმავლობაში საქართველოს რკინიგზამ 164 მილიონი ლარით იზარალა. Ვარყოფითი მაჩვენებლების მიზეზად ბევრი რამ სახელდება. მენეჯმენტის არაკომპეტენტურობა, ანაც სახელმწიფოს მხრიდან სათანადო ხედვის არ ქონა. თუმცა მთავარი ამ მიზეზებს შორის არის საქართველოს რკინიგზაში მოქმედი კორუფციული სქემა, რომელიც ქართული ოცნების შავყულობას ავსებს. ეს არის კორუფციული სქემა და ამ კორუფციულ სქემაში არიან ჩართულები ხელისუფლების მაღალ ჩინოსნები, ყოფილი მაღალ ჩინოსნები არიან ამ კორუფციულ სქემაში ჩართულები, მდიდრდებიან და მათი ოჯახის წევრები და ასევე შავი ფული მიაქვთ ქართულ ოცნებაში, რომელიც შემდეგ ამ ფულს იყენებს საარჩევნო მიზნებისთვის. ბესო დონაძე გვიყვება, რომ სქემაში რკინიგზის ხელმძღვანელობასთან ერთად ჩართულები არიან ქართული ოცნების ხელისუფლების ყოფილი მაღალ ჩინოსნები, ღარიბაშვილთან დაახლოვებული ძმები ჩხენკელები. საბოლოოდ კი ყველა გზა პრემიერისა და უჩა მამაცაშვილის გავლით ბიძინა ივანიშვილთან მიდის. ეს არის ღარიბაშვილის კლანი და ღარიბაშვილის კლანის გარდა ასევე, ყველა ვიცით, რომ რკინიგზას თავიდან ბოლომდე აკონტროლებს უჩა მამაცაშვილი და უჩა მამაცაშვილი, ღარიბაშვილი, ეს არის ერთი ჯგუფი ბიძინა ივანიშვილის დაქვემდებარებული. ვინ არიან სქემაში ჩართული პირები და როგორ მუშაობს ირაკლი ღარიბაშვილთან დაკავშირებული ბიზნესმენების მიერ აწყობილი მილიონების შოვნის სისტემა? გადასაზიდი ტვირთის მფლობელი უკავშირდება რკინიგზას ან მის შვილობილ კომპანიას შპს GR ლოგისტიკა და ტერმინალებს, სადაც ეუბნებიან, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ერთი ტონის გადატანა პირობითად $18 იღებს. თუმცა საქართველოს რკინიგზა თავის შვილობილ კომპანიას ტვირთის მოცულობის მომიზეზები გამონაკლისის სახით გაცილებით იაფად $5-ად გადაზიდვის უფლებას აძლევს. შპს GR ლოგისტიკა და ტერმინალებში იწერენ კლიენტის მისი ტვირთისა და ვადების შესახებ დეტალურ ინფორმაციას. შემდეგ ამ ინფორმაციას პრივატულად გადასცემს სხვა კომპანიას, მათ ფავორიტ, ანუ მათი ყულაბის შემსებ და ფულის ქართულ ოცნებაში ფულის მიმდან კომპანიას. ერთ-ერთი ასეთი კომპანია 2017 წელს დაფუძნებული შპს ექსიმ ოილია, რომლის დირექტორი და მეწილე ირაკლი სამყურაშვილი სწორედ მაშინ მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის უფროსად, როდესაც მინისტრის თანამდებობას ირაკლი ღარიბაშვილი იკავებდა. კომპანიის ამონაწერში მითითებულ მისამართზე მივედით იმის გასარკვევად, მართლაც ჩართული არის თუ არა შპს ექსიმ ოილი კორუფციულ სქემაში. შპს ექსიმ ოილი უნდა იყოს. Gvari, ay direktori magalitat ari Irakli Samkurashvili. Anu kompaniya Sakartvelos sakhli its? Ara, sakhlia. Ha, im gvari sakharuri samanotseri magda ak tseria. Sheileba rom miuqvakuna? Ara, sakhshi tsavida. შაბათის ფორმულას ინფორმაციით შპს ექსიმ ოილი ტვირთის $5-ად გადაზიდვის უფლებას ტონაზე $7-ად გამოისყიდის შპს GR ლოგისტიკა და ტერმინალებისგან. კლიენტს კი ტვირთის გადაზიდვას ოფიციალურად დადგენილ ტარიფზე უფრო იაფად, ტონაზე $18 ნაცვლად $17-ად სთავაზობს. ამ სქემით მხოლოდ შუამავლობაში ექსიმ ოილი ტონაზე $10 გამოიმუშავებს. შპს ექსიმ ოილის კიდევ ერთი მეწილე შპს იმპექსია, რომლის მფლობელიც აკაკი ჩხენკელია. 2013 წელს ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერა დანიშნვის შემდეგ ის მთავრობის კანცელარიის რეგიონებსა და ადგილობრივ თვითმართველ ორგანოებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელად დაინიშნა. მივედით კომპანიის რეგისტრაციის მისამართზე, მაგრამ პასუხი არც აქ და არც ტელეფონზე აკაკი ჩხენკელმა არ გაგვცა. სამაგიეროდ ვესაუბრეთ შპს GR ლოგისტიკა და ტერმინალების დირექტორ ლაშა ახალბედაშვილს. ძალიან გწუხობს აბსურდული კითხვები, აღარ დამისვა თუ რამე საგნობრივად გაინტერესებს კონკრეტული, ის მკითხეთ, თუ არ და მიმართეთ პრეს სამსახურს, რომელსაც
საშუალება აქვს ნებისმიერ კითხვაზე გაგცეთ პასუხი. რკინიგზაში შაბათის ფორმულასთან კომენტარის გაკეთება არის სურვეს. გასული წლის განმავლობაში რკინიგზით 5 მილიონ ტონაზე მეტი სატრანზიტო ტვირთი გადაიზიდა. უცნობია აქედან რამდენია შპს ექსიმ ოილის წილი. ან არის თუ არა მისი მსგავსი ეგრეთ წოდებული ფავორიტი კომპანიები. კორუფცია, არაკომპეტენტური მენეჯმენტი და სახელმწიფო პოლიტიკა კი განაპირობებს იმას, რომ ქვეყნის განვითარებისთვის ერთ-ერთი სტრატეგიული კომპანია ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში წამგებიანად იქცა.